ჟურნალისტ ებირომ ნიჭიერი ხალხი ვართ ამისი პირველი დასტურიეს მომხიბვლელი ქალბატონია. სამანტა ლუის ჰოლის, იგივე დიჯეი გოლდი როქსის კარიერა რადიოდან დაიწყო. შემდეგ კი უკვე ცნობილ საკონცერტო ვენიუებში გაგრძელდა. British Council-ის ორგანიზებით Night of-ის გოლდი როქსი ეწვია. Ანდელი საღამო ეს გაქვთ DJ-ის გიგი, რა ეს არის გოლდი როქსი DJ დიდი ბრიტანეთიდან, რომელიც ჩამოვიყვანეთ საქართველოში, უკვე იმ პროგრამის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება 3 წელია რადიო მწვანე ტალღასთან ერთად, რადიო სელექტორი, რომელიც უკვე ძალიან პოპულარულია საქართველოში და ეს არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი კულმინაცია ამ პროექტის. ძალიან მიხარია, რომ ამ ღონისძიების ორგანიზებაში ბრიტანეთის საელჩო British Council-თან ერთად ჩაერთო. ჩვენ მუსიკალურ ღონისძიებებს სულ მხარში ვუდგავართ. ეს კი მართლა შესანიშნავი კამპანიაა. British Council-ის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებათა სიაში კლუბური ივენთი პირველად ჩაეწერა. მათი ინიციატივით თბილის გოლდი როქს ეწვია. ქალბატონი, რომელიც ბრიტანეთის საბჭოს გადაცემას სელექტორის წამყვანი გახლავთ. რადიო პრეზენტერის კარიერის გარდა კი ის თავის სეტებით გლასტონბერის ლიცის ფესტივალსა და ვუდსტოკსაც კი სტუმრობს. I'm Goldie Rocks and you're watching Music Box. ჩემთვის არჯეობიდან დიჯეობაში გადანაცვლება საკმაოდ ბუნებრივი ევოლუცია იყო. მიყვარს მუსიკა, ივენთები, ფესტივალები. მომწონს, როცა ხალხი ჩემ მუსიკაზე ცეკვავს. ბედნიერებაა, როცა ხედავ, რომ დიდ სივრცეში აურაცხელი ადამიანი ერთობა. ამისთვის მართლა ღირს ცხოვრება. დენსი, ჰიპ-ჰოპი, როკ-ენ-როლი. ჩემ შემოქმედებაზე გავლენას თითოეული ეს ჟანრი ახდენს. ფიარული კონტაქტური ქერა ქალბატონის კარიერაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მომენტად ბრიტ ევორდსის წაყვანა ითვლება. 2012 წელს კი ის პარალიმპიურ თამაშებს 2 საათის განმავლობაში აფორმებდა. სულ მინდა ვუთხრა ხოლმე ქალებს, კი, უფრო მეტი დიჯეი კაცია, მაგრამ გოგონებო, ამ საქმეში საშიში არაფერია. ეს ძალიან სახალისო, გლამურული პროფესიაა. ასე რომ, ნუ შეშინდებით ამდენი ღილაკის დანახვისას. ეს მართლა საინტერესო საქმეა და თუ გიყვართ მუსიკა, არ არის აუცილებელი მომღერალი იყოთ. დიჯეობაც მოსინჯეთ. ცნობილი ბრიტანული გამოცემა Evening Standard-ი გოლდი როქს თანამედროვე პოპ მუსიკის სამყაროში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ქალბატონს უწოდებს. გავლენების რა გითხრათ, მაგრამ ნიჭიერი რომაა ფაქტია. მისი კარიერა ორ ერთმანეთთან დაკავშირებულ, თუმცა თვისობრივად განსხვავებულ სფეროში წარმატებით გრძელდება. I think just that moment in like a house track when the beat drops and everyone's like ყველაზე მაგარი მომენტია, როცა მუსიკას უწევდა ხალხის ყვირილს ისმენ. ამ დროს ყველაზე ბედნიერი ხარ. ცოტა ხნის წინ Red Bull-თან ერთად ონლაინ სატელევიზიო შოუს ვუძღვებოდი. Red Bull Bedroom Jams. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ახალი ტალანტები აღმოგვეჩინა. ეს საქმე უზომოდ მომწონს. როცა პოულობ უცნობ არტისტებს, ბენდებს და პოპულარულს ხდი. Coming DJs, so really that's what I love, like finding bands, finding artists when they're quite small and making them big. სული კულტურული ღონისძიებების მუდმივი მხარდამჭერი და პარტნიორია. თუმცა ქართულ რეალობაში ეს მათ მიერ ორგანიზებული პირველი კლუბური ივენთია. ჩვენ კი იმის იმედს გამოვთქვამთ, რომ გოლდი როქსის შემდეგ თბილისს მათივე ორგანიზებით მეტად თუ არა არანაკლებ ცნობილი ბრიტანელი ვარსკვლავები ეწვევიან. მათ სიმცირეს ხომ ნისლიანი ალბიონი აშკარად არ განიცდის.